მართა გული ჩემი შემოგთავაზოთ ბატონებო და ქალბატონებო ჩვენთან საღამოს რადიო შოუში არაჩვეულებრივი ხალხი არიან სტუმრად ხალხი რომლებიც ჩემი გული და სულია ჩემი მეგობრები ჩემი რა ვიცი ჩვენი მეგობრები და რაც ყველაზე მთავარია ის ხალხი რომლებიც ყოველ დღე ყოველ წამს და ყოველ წუთს აფერადებენ თქვენს გულებს განწყობილებას ჩემი მაცაცო თოხაძე და ხვიჩა მაღლაკელიძე როგორ ახართ საღამო მშვიდობის ლაშა მივესალმები ყველა ჩვენს მსმენელს ვიჩა როგორ მომენაჭრებელსაც მაღურებელსაც კი ბატონო ესე იგი ერთადერთი მიზეზი არის შენი გადაცემა და შენი პიროვნება რომ ამ ყიამეთში ამ თავსხმაც უმაში რომელიც იერუსალიმის უმას მაგონებს და შენ მიხვდი რაზეც გეუბნები რომ ერთად თავი მოგვეყარა აქ ამ ლამაზ გარემოში და რაღაც ექსპერტისთვის თბილის სიტყვა გვეთქვა და სხვათა შორის ლაშა გავაგრძელებდი წეღან აი დერეფაში მე და შენ ძალიან ეს საულული და განათლებული საუბარი ჰქონდა აი ჩიქა უფრო ჯობია თუ ყოვზი აუ მე ყოვზი ჩიქაში ჯობია თუ ჩიქა ცალკე არა ცალკე არც ყოვზი ვარ გადა არც ჩიქა ჩიქო მართალია ისე როგორც პიჩკის ღერი და ყური გავაგზავნე მაცაცო ეს მე გეტყვი ჩემო ზვირფასო ეს იგივეა რაც კვერცხი და ქათამი რომელი პირველი იყო სხვათაშორის თუ იცი შენ მაგას გამახსენა ფრინველი რომელიც კვერცხს არდევს მაგრამ კვერცხიდან იშეკება პინგვინი არა აბა მამალი გას შენ მე ისწევა დავაიც კეთილო ხალხო ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან მართლა ამ ყიამეთში მე ვიცი რომ ხვიჩა გამოიქცა ბავშვებისგან რომლებიც აა ესე ვის ბავშვებს გამოიქეცი ისის თვითონ იფიქრებენ ალიმენტს არ ვიხდი ეგონება ალიმენტს არ ვიხდი არა არა მოსწავლეებისგან გამოიქცა ჩემი ხვიჩა მაღლაკელიძე გასაგები დაუტოვე კოვრიკის ქვეშ მაცაცა საკუთარი შვილებისგან გამოიქცა ცოტა ხანს კი ბატონო და მოდი დავიწყოთ მე ჩვენ დღეს სიმღერებს დავაპრემიერებთ, მაგრამ სანამ სიმღერებს დავაპრემიერებთ, მითხარით, აი ეს პოსტ კოვიდური სიტუაცია როგორ გადალახა მაცაცო თოხაძემ, მე ხვიჩამ როგორ გადალახა, მე ვიცი ხა ეს რიგითი შეკითხებია, მაგრამ თავისი დადებითი, თავისი უარყოფითი ესეთი პატარ-პატარა ამბები და ქემია, ესეთი ხასიათის მიუხედავად, მაინც მაგათ ჩამცხო თავში და ხასიათში ამ ყველაფერმა, იმიტომ რომ საშინელი დეფიციტი მქონდა ურთიერთობების, კომუნიკაციის, მეგობრებთან ჩახუტების და ამასთანაც ცოტა ისეთი სევდიანი პოსტი რო დავწერე, ხვიჩა მიპასუხა, შემხთი საძმე, ცოტა ხნითო. ვიჩა არის ჩემი წამალი, ცუდი ხასიათის დროს, მაგრამ ვარ გიჟი ოპტიმისტი ადამიანი. ყოველთვის მჯერა რომ ყველაფერი იქნება ძალიან კარგად და რაღაცა მე მგონი ნელ-ნელა უკვე გამოვდივართ ამ რაღაც საშნელი მარწუხებიდან. ისე იგი ახალი წლის დღეებში მაინც და მაინც მუსიკოსი გარეთ რომ უნდა ეგდოს და რაღაც ორი კადიკი შემოატრიოს. შეხოიცი მე და გუჯა ჩვენი მივეკუთვნებით იმ მუსიკოსების კატეგორიას რომლებიც საცხა მაინც ქედაძრობიან მაგენი. აი ესე ქვია ჩვენ. ხოდა მაინც რა მაინც მაშინ ჩემს მეუღლეს, ჩემს უფროსბიც და ჩემს უმცროსბიც მოეკოვიდათ და მაგრამ კივისკი ნაბეღლავებით ეს ის რაცრები და რა ვიცი სავისხი გამოიცხსაც გამოცხრის ბიზნესი ყოფილა დაწყებული ხა ესე იგი ბავშვი კოვიდიანი მეწვიდა გვერდით რა გაიქართული თქვი მეწვა გვერდით სოლი ცალკე იხშობოდა ახველებდა ისიც კოვიდი და ვერაფრით ვერ დავიმართე არ დამემართა იმუნიტეტი კარგი. იმუნიტეტი არ ვარ, არ მაქვს კაი რაღაც ხა კოვიდს არ მევეწონე, მე არ ვარგი ვარ თვითონ კოვიდისთვის, თორე არა, საოცრება იყო მართლა აი ჩახუტებული. მე ბარემ თუ უნდა დამემართოს, ა დამემართოს, არანა არაფერი, აბსოლუტურად. რა ვიცი, ჯერჯერობითაც ასე არ ვიცი ეს შეგრძნება რა არის. კოვიდი. ყველაფერი გადაბიტანია ბრვანაწლავის ოპერაციაც კი და დღემდე მენატრება და დეტასა და მე 4 კლასში ამოვიჭერე სადღაც იქნება ხა ჩემ ბრვანაწლავს იმის მერე აი ყველაფერი გადავიტანე ყველანაირი ექიმი ყველა აი ეს ვერ ვიგზენი ვერაფრი და ისე ღმერთმა გვაკმაროს არის მაგაში საგზნობი არაფერ ჩვენ მქონდა მთელ ოჯახს კაცო ჩვენ ვერ ვიგზენი მაცაცოზე გამახსენა და მაკაკას ახალი ვირუსი შემოდისო ხოთა შორის და მაცაცოზე რატო გაგაცო მაკაკო ასე ვიწერი ხარ შედა იმიტომ მაკაკო ვიწერი ხარ ტელეფონში და იმიტომ რაღაც არა მართლა ხო? ეს გახსენ და მაიმუნი შეტყავდა თუ რაღაც ზეხლობა. მაკაკას ის შემოდის. დავიმახსოვრე. მაგრამ რა არის იქ? აი გაფრთხილება რომ გადადის თუმე უშუალოდ კონტაქტი და სამეძებო ახლა მე მაიმუნი სადურა მე ეფერო ახლა მაიმუნს. ისე სხვათაშორის ჩემს მაიმუნების მეტი რა არის? ანტირაბიულში აქვს აბონიმენტი. ანტირაბიული ხო სოფის იმას ვახეთი რაღაცა. არ არსებობს წელწადი გავიდეს და როგორი ცხოველებთან აქვს ურთიერთობა რეები კბენენ და ფხოჭნიან. კურდღელი
ციყვი, ბოლოს იყო ფარშევანგი. ეს ბატონ ილიას. და ამას ამბობს ადამიანი, რომელსაც სახში ყავდა კამელეონი, რომელიც ცეკავდა აჭარულს. მე ისეკავდა მარსოს. ეს ფაქტს ვიდეოც არის აჭარულს ცეკავდა დედას გებით. და კამელეონი ხო ის საერთოდ ბუნები თურმე ეს ხოველი თუ რა ქვია, ეს რეპტილია. ბუნებით არის ყრუ. ნუ არ ესფეს. სვანერაც. ის გაიგო. და ხო მოფერებით ვეძახოდი გამგეობას. ხალ ყრუ კამელეონმა ხვიჩას დაკრული გაიგო. ამით ნათქვამია ყველაფერი საერთოდ. იგრძნო ისინი. იგრძნო. ზედაპირით იგრძნობენ და ჩვენც მოდი ახლა ესე იგი იმათთვისაც ვინც კი მუსიკა არიცის და არის ფის კამელეონი ვიტი კამელეონებისთვისაც. გავარტოთ ის ხალხი ცოტა. კი ბატონო, კი ბატონო, ჩვენ ამას აუცილებლად ვიტყვით მაცაცო, აი ამ პანდემიის პერიოდში თუ გქონდა რაიმე გამოსხივება, აი ამ აი სიმღერის დაწერის. ლაშა, თუ არა, თუ მუსიკალური კუთხით გულისხმობ, არანაირი გამოსხივება არ მქონდა. თავს მოვიკლავ ეხო. თეთრი გედივი. არა, მოკლედ გამონათება მქონდა იმაში, რომ დავთესე პომიდორი და მოვიყვანე ისეთი, რომ თითო პომიდორი 800 გრამიანი ჭოპორტული პომიდორები მოვიყვანე. დედას გეფიცები. გამოსხივება რო თქმებოდა რადიაციას და ქონა ერთი 100. გურიცხობა დავიწყე სახლში, მოგცემ მაგის ჩითილებს აუცილებლად და აი გადა ხატვა დავიწყე და რაღაცა წინვალეთ ხატავს. რაღაცა ძალიან მეცდონს მიკვირს ისე წარმატებულად და აი აღარ მემღერება და იცი როგორ არ მომწონს ჩემ თავში ეს ამბავი. რაღაცა დაილექა ეტყობა ცოცოტა ყველაფერი. ღმერთს მადლობა რომ ოჯახში ვართ ყველა ცოცხლები ჯამთელები სიყვარულში სიხალში, მაგრამ ფონი ზოგადი ისეთია რომ აი ქვეცნობიერს მაინც მინგრევს ეტყობა რა და აი არ მემღერება და დღეს ისე მიხარია რომ როგორ შეიძლება თქვენთან არ მემღერებოდეს და შენ და ხვიჩას ოქხედავ და რაღაცა ეტყობა იქნება გავჭრა. გაჭრი. წეღან ლაპარაკობდი რომ ამერიკის ძალიან ბევრი რესტორნები და მიგზავნიან ჩემი სიმღერების გადაღებულ ვიდეოებს. არა მარტო ამერიკის, ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც ქართველი ჭაჭანებს ვინმე ემიგრანტები. თუ იცოდნენ, აი მაგალითად რა გამოგიგზავნეს სიმღერეს რაღაცა და ამბობენ რომ აი შეხედე რა მაგარი სიმღერა და ამ დროს შენი სიმღერაა. ხშირ შემთხვევაში რაღაცნაირად იციან ხოლმე, რა ვიცი, იციან. ერთადერთი უცნაური ის იყო რომ ეხლა ვთქვათ, მოდი ეს არის სიმღერა საკუთარი ბედნიერება, რომელიც სხვათა შორის თქვენს 2011 წლის დაჯილდოვებაზე მიიღო წლის საუკეთესო სიმღერის და ძალიან ვამაყობ ამ ტიტულით მინდა გითხრა. აპლოდისმენტები. ერთხელ შემომდის მესენჯერში ზარი, არსებობს ესეთი ძალიან ნიჭიერი იტალიელი მუსიკოსი სიმონე ერმინი, რომელიც მოკლედ ამ ჩემს სიმღერას ძალიან ჯიგრულად მღერის ქართულად. მე კონტაქტეთ ერთმანეთს, მომიყვა თავისი სიყვარულის ამბები, რომ თურმე ნუ ქართულ ქალზე ყოფილა უკიდეგანაც შეყვარებული და რაც მთავარია დიდი მოწიწების და მოკრძალებით მთხოვა რომ თუ შეიძლება რომ თარგმნო იტალიურ ენაზე. ნუ ბუნებრივია მე წელში გავიმართე და ისე დავტანხმდი და ჩემი მეგობრები დღემდე ხალისობენ რომ ერთი თბილისოა ნათარგმნიო და ერთი შენი სიმღერა იტალიურად არაჩვეულებრივად ჟღერს. აი მე მოდი მე და შენ ამ სიმღერას რომ შევასრულოთ, მე ერთ მისამღერს იტალიურად ჩავურთავ ერმინეს ტექსტით და არ გაუკვირდეს ჩვენს მსმენელს. იტალიულზე გამახსენდა, მე ვიცი ხვიჩას ესპანური აქვს გაკეთებული რაღაცა გიტარაზე, მე და გიორგი დღეს ვლაპარაკობდით მშვენიერაძე. რომელი არ მახსოვს, მე მგონი რომელი ღერა. აბა მალიკი ბანდერას ყოლად კი არ ეძახდი. 304 წლის ის არის. წინანდელი, მაგრამ პოპულარული რა გინდა? პოპულარული კაცო ლოჯია ვაშერე მაქსიმღა. და მაშინ ციტროერი მყავდა მანქანა და მახავი კი ვიყიდე, მეცე არ მუშავდებოდა. ეს ეძახდა. ეს ესე იგი ბანდრა ამდა ქართულადი ო არა გითხა ეს ხო არის სამბრე მოიონდრადო ქე მე გუსტე ლომე ხო ამო ჰიერეს ნომე ფალდა ნერლი ნერლი აი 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 ეს ვასალე მოსავლეს თხოვა მასავლეო ეს სიმღერაო და მე თვითონ არ ვიცოდი ეს სიმღერა მომიდა და კასეტები რო იყო ადრე ატე ჩაიანენი და ანტონიო ბანდერასი ჯერ კიდე ახალგაზრდა მაშინ მისი ქალიშვილობის დროინდელია თამაშობს და ფილმის მომეწონა სიმღერას გარდა ვისავლა ვასავლა მეგრელი იყო ეს შემოსავლე და მეორე დღეს გაკვეთილზე მომიტანა სასწაული მეგრული აქცენტით სოიონომბრია მუიონტრადო ქენე გუსტა ლობე ხო ამო ხედეს ნობე ხალტა ჩიკინი რა კონდია აი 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 და ეს ამბობ მოუღებ ჩემ მეგობარს გურული ასე და გურული როგორი მიღერებდა უე ასე რაჭული როგორი ვად შეიქნა ნომერი რაჭული ვერსია იყო სოიონდრე და მუიონდრადო გურული ვერსია იყო აი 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 ძო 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 მაგას გეხეწები აუცილებლად და გავაკეთოთ ეს ხანდა თარგამოვა აი ესე იგი ხო ორიგინალ მოკლე ჩანართი კი ბატონო
Original soy el hombre muy honrado que me gusta lo mejor. A mujeres no me falta darle, darle al amor. Lientando mi caballo por hacerle yo le voy. Tras estrés y la luna ya me dice dónde voy. Ay, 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 amor. Ay, mi morena de mi corazón. Მეგრული ვერსია სიტყვა. ეს სიტყვები ესპანური ჯიგარი მეგრული. აგიო. ბანდრეს ხაკაიაში. წევიდა. Soy un hombre muy honrado que me gusta el mejor que lo apira. ¿Por qué eres? No me falta ni el dinero ni el amor. Ay, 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 voy a chocar la discreta. Me da digo, soy un hombre muy honrado que se gira harta una buena sabastera. Ay, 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 ven a curul diversía. Sami, sami, zel de bora. Solo me voy a saber que me gusta el amor. Ay, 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 Antonio, banderas el Sagoriestre. San André, buen rato, si va que me guste lo mejor, yo derli, derli, ali, amor. Ay, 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 da patio, san, jal, jua, de dam, crelebi. Igo, suan, universia, igo. Soy el André, muy André, doy, que me guste lo mejor. Ay, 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 yo, ay, ay, ay. Polos, va, tabla, ah, char, universia, si coño. Son André, buen rato, yo, que me guste lo mejor. Ay, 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 me ore, bander, no va a ser, me equit, joda. Polos, abjas, universia, mkona. Ah, soy yo, da, amu, yo, André, no, ah, que me guste, ah, cosmos. Amo que eres ajenios, la idea, anelina, de arzimba. Cosmos da, arzimba, Rame, shteroba, tu da, chides, da, bizarro. ჩემო ძვირფასებო, როგორც ხედავთ, უბრალოდ როგორც გესმით თქვენ რადიო მიმღებებიდან და როგორც ხედავთ ჩვენ სოციალურ ქსელის მეშვეობით ჩვენს არაჩვეულებრივ Facebook-ზე ჩვენთან სტუმრად არიან ულამაზესი მაცაცო თოხაძე და ხვიჩა მაღლაკელიძე. ხვიჩა, ამ სიმღერაზე რო არ შეგეკითხო, არაფერდებით არ შემიძლია. ულამაზესი მარი ჩახვაძე და ხვიჩა მაღლაკელიძე, ულამაზესი სიმღერა. ჩემი ბიოლოგიური ცოლი. აი ძალიან მაგარი სიმღერა, თრალია ეს საღამო. ხო, აი დათო არ ჩვაძე, ისე იგი თავი მოიკლა ამ სიმღერას რო დაწერა, ხო, ეს სიმღერა ქალბატონ დანაცინცაძის ლექსზე. ესო დაიმღერო შენ და შენმა მეუღლებო და ჩვენ ამ სიმღერით დავარღვიეთ სრულიად უდიდესი სტერეოტიპი ქალივიცი კუხნაში. და გამოვიყვანეთ ადამიანი სამზარეულოთა და აბა გადასარევ ამღერეს და რატო არ იმღერებს და ჩემ მოსავლია ყოფილი ბოლომონობა სიმღერას. საფოგან ყოგა თავისთავად გოურიოს. ხო და აი შემდე მადლიერი ვარ რატო შეიძლება. Вот эти бидуси აქვს ამ სიმღერასო სამე корпоратив საღამოებზე ან რითაც ჩვენ თავს ვიცი და საცხარო დავძრობით ვერს არ აბას მომღერებ ცოლი არ დაგყვება არსად. ხო, ესე იგი ცოლს ფულს არ აშოვნინებ, ხო? ხო, ვერ ვაშო კაპიკი ვერ დავაწერინე. რაუნდა ახლა ზიქარ. მაცაცო, შენთან მიმართებაში მეუღლე თუ მღერის? არა, ჩემი მეუღლე არც მღერის, არც ცეკავს, მაგრამ სხვა დანარჩენი გაფოსდის არაჩვეულებრივად. აი მითხარი, ამდენი სიმღერა გაქვს შექმნილი სიყვარულზე უმეტესწილად? მუზარა არის შენი? აი სწორად ხო, მღერი იმაზე, რაც გიყვარს, გენატრება და რაც ქიბლავს. ხო, ხო, ვერ იმღერებ იმაზე, რაც არ გიყვარს, უნებრივია. მათ შორის გოჭი. აბა, მე და ხვიჩას გვაქვს საახალწლო სიმღერა, რომელიც დიდი იმედი მაქვს, რომ მოხდება თქვენთან ერთად. გოჭზეა? გოჭზეა, ბარა. ხომებზე და რა. ისეთი ამინდია, გარეთ საახალწლო შეგიძლია თეთრი ციდა, ფიფკიცო და მერე გაუშვა ის სიმღერა გოჭზე. მოკეთ მუზას რაც შეეხება, ლაშა, ისე ცოტა მყოფნის განწყობისთვის, რომ აი აქ იმღერდეს ყველა შემოქმედი ადამიანია. რა თქმა უნდა. სხვათაშორის ნუგზარი კვაშალი იყო ჩვენთან მოსული და გია ნასვიშვილმა შექმნა ძალიან მაგარი სიმღერა. აი ნუგზარი მოვიდა ჩემთან პრემიერით. მე ვთქარ, რაზეა სიმღერა და ინდაურზეაო. და როგორ მე ვთქარ ინდაურზე რა, აი ბოლოში ესეაო, რომ ინდაურის ბოლო ვაი საცივიაო და საახალწლოდ იყო მუკუზა მოსული. შეიძლება ისე ცალკე კრებული გამოიცეს ქართული სიმღერების, კულინარიული სიმღერების. კი ბატონო. ქართული სიმღერების აგით, აი ჩემი და ხვიჩას დუეტების კრებული შეიძლება გამოიცეს, იმიტომ რომ პირველი იყო და ნუ ერთ-ერთი პირველი რჩება გარგარი. სადაც არის მთელი ზატამი და ბალი და ალობალი, შემდეგი გვაქვს საზამთრო და ნესვი, მე გვაქვს საახალწლო საცივი
მივიდა გოჩი და ერთად მირეკავს მასკა გოგო დაწერე რამე საპახმელიო მჟავე კიტრზე და ხაშზე ეს ჯერ გვაქვს იდეის დონეზე მჟავე კი ბატონო ეს აუცილებლად განხორციელდება და აუცილებლად აგუგუნდება ჩვენს ტალღაზე ბატონებო და ქალბატონებო დღეს საოცარი საღამო გვაქვს დღეს საოცარი არაჩვეულებრივი სტუმრები გვყავს და ფაქტურად შეიძლება ითქვას რომ ფერვერკი გვაქვს დღევანდელ საღამოს და ძალიან დიდი მადლობა მაცაცო სამისათვის და ძალიან დიდი მადლობა ხვიჩა სამისათვის და გემრიელი ლუკმა ბოლოში მოტოვებული დესერტი კი ბატონო დესერტი ნაპოლეონის არა რა ქვია ნაპოლეონი გარგარი კაცო ნაპოლეონი დიქტატორებს ჩამოწერეთ ახლა ფუტკაი ის ვიცი ჯავე კიტრი ხაში გავიგე ახლა ნაპოლეონი თქვენ რაც მოგაფიქრდებათ დიქტატორებზე დაწერე კეიპზე დაწერე სიმღერა და მაჩუკე მე აი რამე კეიპზე ისეთი ქალაქური ოღონდ იყოს დასამახსოვრებელი მაჩუკეო ეგონა ჩემი სიმღერები ზოგადად ყველა დასამახსოვრებელი ხო მაგი კი მაჩუკეო არა ეგეთი იდეები უნდა მომაწოდო მართლა და მე შეიძლება ერთხელაც გავიღვიძო დილას და ეგრევე დაგირეკო და გადმოგიგზავნო ხო ძალიან ძვირი არ გადამახტევინო მეგობრობა მხოლოდ და მხოლოდ ხო რამე გარე საკვებები რომ გარე მე ხოჩე ასოკეთებ ის არა ქვია მე ამ ბოლო დროს კი არა რაც დაიწყო ეს ბედნიერებები ყველა მე იმას მეუბნებ მოიცაკაცო რას იზამ როგორ იზამ მაგას როგორ იზამ და მე საქმეში რომ იმედა ესე იგი მივდივარ ხოლმე რომ თამადობ სადმე ხო სადღეგრძელოებს ვამბობ სიმღერები გადასარევია ოღონ ნუ მეფე პატარძის სადღეგრძელო აგაშენოთ და გამშვენოთ ისა უფალს დიდება წუთი სოფლის სტუმრები ვართ ჩვენ წავალ და სხვადასხვა ნუ გიჟდება ხოლმე მეჯვარეების სადღეგრძელო ჩემს მაგას ლუკმა უჭირდეს მაშინ მე წავალ და ხოდამე სიყვარულის სადღეგრძელო ნუ რაღაცა იქ არის სიყვარულზე რა თქმა უნდა მოდი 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 ჩემთან და გიჟდება ამაზე თო ასე ამბობ ჩემი მეუღლე მაცაცო ჩემი ყველა სადღეგრძელო გადაასიმღერე რაო და რაც კი სადღეგრძელო მithkvam suprasan ყველაფერზე მღერისო და ესე იგი შენგენაცვალე შენი მეუღლე ყოფილა შენი მუზა და მეგობრები ექსათ ამბობ ისე ხა რო ღვინოთ შენი გაგ და მუსიკაცო სადაც მივდივარ ღვინოთ ძალიან კარგი ესე იგი გემრიელი ლუკმა რომელსაც ქვია გარგარი სიმღერა რომელიც ჩვენთან უნდა დაპრემიერდეს იდეა ამ სიმღერის შექმნის და როგორ განხორციელდა და რანაირად და ეს სიმღერაც 10 წლის ნამდვილად არის თუ მეტის არა იმედად არასერიოზულად არ გიქვი თავიდან გარგარ აი გარგარ გარგარ თან შემდა იმღერო დადი აი ხა სწორად მინდა ხვიჩამ გამიგოს რასაც ვიტყვი ანუ როდესაც ჩემი და ხვიჩას დუეტის იდეა მომივიდა თავში მიუხედავთ იმისა რომ ეს ადამიანი ყველა გაგებით ჩემზე მაღალ ლეველზეა მუსიკალურ ამბავში და არა მარტო ზოგადად. აი რაღაცნაირად სხვანაირ სენსიტიურ და სერიოზულ სიმღერაში ხვიჩასთან ჩემი თავი ვერ წარმოვიდგინე და იმიტომაც ეს საზამთოდან ესვით რომელიც მომავალში იქნება და ეს ახალი წელიც და ეს გარგარიც ცოტა ისეთია რა. არა სერიოზულ. არა და სიმართლე გითხრათ, ჩასაწერათ რობივედი უგრეხელიძესთან სტუდიაში და მაცაცო დაგხვდა, რომ დავუკარი ჯაზიკამ ჩაგწერა გაგა კამ ჩაგწერა ხო? როცა უკრავ ძი გულში მღერი. ხანახან ამოვარდები და მე ვხარ მაცკა შენ იქედან მიმღერე ფანჯრის იქე. ყურში რომ ესმოდეს მე ჩავწერ. ეს იქნება შავი მასალა მე იმას გადავაცეთრებ და ამუშობ სეთ და რა არ მეუბნება ჯერ თუ მე უნდა ვიბრალო. ხო ეგ რაღაცა ვიპრიკოლე რაღაცა ვიღადავე ქენახავს და ქემო უსმე შენ ვიფასებს შენ მაყურებელი და მე მეუბნება აუ ეს ადგილი ამას რაღაცა არ გამომბისო და მაჩველი როგორ ვიბღერო. ვაჩვენე და დატოვა. აბარა. დატოვა სიმღერაში. და მე რამდენ ეთერშიც მიგვიწვიეს რომ ირეკავენ პროდიუსერები, გარგარი კაცო ვეუბნები, გარგარი დაძოლდა ეს სიმღერა უკვე რა. დალპა გარგარი. არა, მაინც არეშვებიან ამ გარგარს და ძალიან მიხარია ხოლმე და ხვიჩას დამსახურება. ლაშა ის როგორ ხდება? მე ხო დავწერ სიმღერას, ტექსტს, მუსიკას, მე ამ სამუშაო ვერსიას გადავგზავნი ხოლმე ხვიჩას და ის რო აქეთ გამომიგზავნეს მე თავის დაკრულს, მე ის მეწოდება სიმღერას დავადო, ისეთი მაგარია ხო, მე ცარიელ ბავარკებს როგორ მეფერება იცი და ეფერება და ის შენი ხიცინები მომწონს. აი როგორ მოუხიცინებს ხომ იცი ეს შეგიღუტუნება ესე რა საოცრებებს აკეთებს მოგეთა. მინდა ვთქვა რომ ყველა ის სიმღერა რომელიც ხვიჩასთან ერთად მაგ ჩაწერილი ამ სიმღერის წარმატების 80% ხვიჩას კისერზეა მაგრამ. მადლობა. ეს აპლოდისმენტები მაცაცოს ეს აპლოდისმენტები ხვიჩას ძალიან დიდი მადლობა ესეთი კოლაბორაციის თითქოს რა გიჟდები რა განათლება მომცე ჩემ ახალ თომამ ჯობია. რა ვიცი
ხელს უმარო პოლიტიკიდან გამევიდანი აგე შოუ ბიზნესში. სიკეთე სიხარული თქვენ და სიმღერა შენზეა. აუცილებლად პირდაპირ ეთერში ჩამორთმეულ არ სპირობა. კი ბატონო, მიყვარხართ გეფერებით ხვიჩას და ჩემი გული იცის რა, ესე გადამულები ვარ და ძმობით და მეგობრობით და აუ ქესვიხრი შენი ნიჭიერების, რა ვიცი, შენი ორკესტრის წინაშე და ნუ მაცაცო შენი სიმღერები, საოცრება ჩვენთან ყველაზე პოპულარული რაც კი არის, ნუ საკუთარი ბედნიერება და მატარებელი და საქორწილო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბედნიერი ვარ, რომ დღეს ჩემთან იყავით. ეს აპლოდისმენტები ისევ და ისევ თქვენ, ჩემო ძვირფასებო და ჩემო ძალიან ლამაზებო. ჩვენ კი შევხვდებით. კი ბატონო. მადლობა შენ და მოგეფერეთ ჩვენ მსმენელს დიდი სიყვარულით, დიდი პატივისცემით, დიდი მადლიერებით, რაც მთავარია. მადლობა, მართლა ის უდიდებულესობა ჩვენ მსმენელს, თორე ჩვენი ფას კაპიკია ხო? კი ბატონო, მართალია. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით, აუცილებლად შევხვდებით. ზეგ 3 საათიდან თქვენი მონამორჩილი თქვენთან ერთად იქნება. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი, ეს იყო საღამოს რადიო შოუ და რაც ყველაზე მთავარია. აი ლოდი შემდეგ ორშაბათს ან ოთხ შაბათს, იმიტომ რომ ბუმი იქნება კიდე უფრო მეტი ვიდრე დღეს, მაგრამ დღეს იყო საოცრება. მაცაცო, ხვიჩა, გარგარიო ბიჭო. საფხულო მოთ